გარდაიცვალა ლეგენდარული იტალიელი დიზაინერი ვალენტინო გარვანი. ინფორმაციას მისი ფონდი ადასტურებს. ვალენტინოს ფონდის ინფორმაციით 93 წლის დიზაინერი თავის რომაულ რეზიდენციაში, ახლობლების გარემოცვაში გარდაიცვალა. ვალენტინოს რომში მისივე სახელობის ფონდის შენობაში გადაასვენებენ. მას პარასკევს რომის რესპუბლიკის მოედანზე, სანტა მარიას ბაზილიკაში დაკრძალავენ. ვალენტინოს ხსოვნას პატივი მიაგეს მილანში, სადაც მოდის კვირეული მიმდინარეობს. ვალენტინომ დიდი გავლენა და მემკვიდრეობა დატოვა მოდაზე, ასევე იმ ქვეყანაზე, რომელსაც წარმოადგენს. ეს ძალიან სამწუხარო ამბავია. ძალიან სამწუხაროა. ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო და მნიშვნელოვანი დიზაინერი იყო. ვფიქრობ, მის გარეშე ვერ მივაღწევდით იმ დონეს, რომელზეც დღეს მოდის სფეროა. ასე რომ მოდისთვის ეს ძალიან სამწუხარო დღეა. მისი სიდიადის დავიწყება შეუძლებელია. მისი დიზაინი, ქსოვილის თითოეული ნაჭერი და განზრახვა, რომელიც მან თავის ნამუშევრებში ჩადო, სამუდამოდ დარჩება. ვალენტინო გარვანი, რომელიც ბრენდ ვალენტინოს დამფუძნებელია, მე-20 საუკუნის მაღალი მოდის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული დიზაინერი იყო. სწორედ მის სახელს უკავშირდება ეგრეთ წოდებული წითელი ვალენტინო, რომელიც მისი სავიზიტო ბარათიც გახდა. მან საკუთარი ბრენდი 1960 წელს დააფუძნა. ვალენტინო განსაკუთრებული ელეგანტური დიზაინერებით მოდის ლეგენდად იქცა. ჯორჯ არმანისა და კარლ ლაგერფელდთან ერთად ვალენტინო მიიჩნევა მოდის ეპოქის ერთ-ერთ ბოლო დიდ დიზაინერად, რომელმაც ხელი შეუწყო მოდის როგორც გლობალური, მაღალკომერციული ინდუსტრიის ჩამოყალიბებას.